Rasur Sakartvelos mtavrobas dialogi Rusetan tsinapirobis gareshe tu mistvis saertashoriso asparaze diskomfortis shekna. Rusul kartuli urtiertobebis shesakheb dghis ganmalobashi randomjerme ganzkhadeba gaketsda. Khelisoprebis tsarmomadginelta natsili ambobs rom Sakartvelo Rusetan tsinapirobebis gareshe sasaubrod mzadaris, Rusetan saubristvis meore natsilits mzadqopnas gamotkoms, tumtsa tsinapirobebis gatvalisinebit. Khelisoprebis mesame natsili ki Rusetistvis diskomfortis shesakmelad mushaobs. Vin rogor gegmavs Rusetan problemebis mogvarebas erti saerto mizani da ram This is the fundamental. Sakartvelom zadaris esaubros rusets nebismier dros, nebismier sakdxze საქართველოს რუსეთთან მოლაპარაკების დასაწყებად. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი კი ღიადად ცხადებს, რომ საქართველო მზადარის რუსეთთან სასაუბრო წინაპირობის გარეშე. Როდესაც გრიგოლ ვაშაძე ამ გაცხადებას აკეთებდა, პარალელურად ჟურნალისტებს რუსეთთან ურთიერთობებზე ევროსაბჭოში საქართველოს მუდმივ მოქმედი წარმომადგენელიც ესაუბრებოდა. Zureb Chiaberashvili ambobs rom soret sakartvelos sagareo sakmeta ministrisgan miigas kartvelma diplomatebma davaleba rom rusets maksimaluri diskomforti sheuknen qvela forumsa da ghonisdziebaze. Მიღებული ინსტრუქცია დავალება ჩებისადმი არის რომ ჩვენ ყველანაირად შევქმნათ სერიოზული დისკომფორტი რუსეთს ყველა საერთაშორისო ასპარეზზე სადაც ჩვენ საქართველოს წარმოადგენთ იმიტომ რომ არავის არ უნდა ეგონოს რომ საქართველო და ქართველი ხალხი პირველ რიგში ისგანაც ჩვენ ვიღებთ დავალებას ოდესმე შეეგუება იმას რაც ხდება საქართველოს ტერიტორიის 20%-ს მოლაპარაკებები წინაპირობის გარეშე დეოკუპაციის თემაზე ასე ხსნიან საპარლამენტო უმრავლესობაში გრიგოლ ვაშაძის სიტყვებს. სახელისუფლო გუნდში ამბობენ, რომ საქართველო მზადარის რუსეთთან სასაუბროდ ნებისმიერი წინაპირობის გარეშე. Თუმცა ერთი პირობით, საუბარი აუცილებლად ტერიტორიის დეოკუპაციას და დენილების დაბრუნებას უნდა შეეხებოდეს. Zureb Chiaberashvilis მიერ ნახსენები რუსეთისთვის დისკომფორტის შექმნა კი ქართული სახელმწიფოს მითითება არა მხოლოდ ხელისუფლების, არამედ ოპოზიციის წარმომადგენლებისთვისაც. Თავარი თემა, რასთან დაკავშირებითაც რუსეთის ფედერაციასთან შეიძლება იყოს საუბარი, ეს არის ბუნებრივია დეოკუპაცია, ეს არის ბუნებრივია დევნილების დაბრუნება. ძალიან ცალსახად და მკაფი ვარი საქართველოს სახელმწიფოს პოზიცია, ეს იქნება საპარლამენტო პოზიცია, ეს იქნება სამთავრობო აღმასრულებელი ხელისუფლების პოზიციას, მათ შორის ოპოზიციის პოზიციას, რომ დიალოგი და საუბარი შეიძლება იყოს დეოკუპაციაზე. ჩვენ რუსეთთან ვისაუბრებთ დეოკუპაციაზე. ის რომ საქართველო რუსეთთან დიალოგისთვის წინაპირობის გარეშეც მზადარის გრიგოლ ვაშაძემდე მიხელ სააგაშვილმა განაცხადა. Უშიშროების საბჭოს ხდომაზე მაშინ საქართველოს პრეზიდენტმა რუსეთთან უპირობო დიალოგის მზადყოფნა პირველმა გამოთქვა. მიხელ სააკაშვილმა მოგვიანებით განმარტა, რომ მოლაპარაკებების დაწყებამდე საქართველო რუსეთს ერთ წინაპირობას მაინც წამოუყენებს. დენილების საკუთარ სახლებში დაბრუნება. Ambassadorialis პირველი სამუშაო დღე 50-ზე მეტმა დიპლომატმა საქართველოს საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები და სამოქმედო გეგმა პირადად გრიგოლ ვაშაძისგან მოისმინა. დიპლომატები მინისტრებსაც შეხვდნენ და სამომავლო გეგმებზე ერთობლივად იმსჯელეს. Ambassadorialis პირველ დღეს ჩვენი ჟურნალისტი ნანუკა იორდანიშვილი ესწრებოდა. Ambassadorialis პირველი სამუშაო დღე დაახლოებით 12 საათს გაგრძელდა. Შეხვედრას 50-ზე მეტი დიპლომატი ესწრებოდა. ისინი სპეციალურად ამ დღისთვის თბილისში მსოფლიოს 30 ქვეყნიდან ჩამოვიდნენ. შეხვედრის მიზანი გასული წლის ქართული დიპლომატიის შეფასება და ახალი პრიორიტეტების განსაზღვრაა. ელჩებმა დავალებები პირადად საგარეო საქმეთა მინისტრისგან მიიღეს. ყველა საგარეო საქმეთა სამინისტროს ცხოვრებაში არის განსაკუთრებული მოვლენა, როდესაც ჩვენი დიპმისიების წარმომადგენლები ხვდებიან უპირველეს ყოვლისა საქართველოს უმაღლეს ხელისუფლებას, პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს, სადაც მათ უსახავენ იმ ამოცანებს, რაც მომავალი პოლიტიკური წრის განმავლობაში უნდა შესრულდეს. შეხვედრაზე ხუთი მინისტრი იყო მიწვეული. თემური იაკობაშვილმა, ნიკოლოზ რურუამ, გიორგი ბარამიძემ, პაპუნა დავითაიამ და ვერა ქობალიამ საკუთარ სფეროში დიპლომატებს მეტი აქტიურობისკენ მოუწოდებს და ელჩებთან ერთად სამოქმედო გეგმებზე იმსჯელეს. ჩვენ გამოვედით იმ პერიოდიდან, როცა მუშაობდით არაღიარებაზე ძირითადი პარტნიორებისგან ჩვენ ასეთი პირობა გვაქვს, რა თქმა უნდა არაღიარების პოლიტიკა ისე გრძელდება და ამაზე ბევრი სამუშაო არის, მაგრამ ეხლა ჩვენ მუშაობთ აღიარებაზე, ოღონდ ამ ტერიტორიების ოკუპირებულად აღიარებაზე. ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას მნიშვნელოვანი ამოცანები და მთავრობის ამოცანა არის უმოკლეს ვადაში მოახდინოს ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაცია, გაუგრძელოთ დემოკრატიული რეფორმები და უზრუნველყოთ ქვეყანაში ეკონომიკური განვითარება, რათა დაამართლოთ სიღარიბე
და მივხედოთ მუშაურობის პრობლემას. ეკონომიკის მინისტრი კი დიპლომატების წინაშე სპეციალური პრეზენტაციით წარსდგა, რომლის მიზანიც ქვეყანაში ინვესტორების მოზიდვა. გეგმა ინვესტორებთან მთავრობის წევრების ინტენსიურ შეხვედრებს ითვალისწინებს. კონკრეტულ ბიზნესმენებს და პოტენციალურ ინვესტორების დაკონტაქტებას, თუ როგორ უნდა დავეკონტაქტოთ და როგორ შევთავაზოთ ჩამოსვლა საქართველოში, შეხვედრა ჩემთან, საქართველოს პრეზიდენტთან და სხვა მინისტრებთან რამდენიმე დღის განმავლობაში. შეხვედრას ესწრებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაციებში საქართველოს ელჩები და წარმომადგენლებიც. ნატოში საქართველოს მუდმივმოქმედმა წარმომადგენელმა გრიგოლ გალობლიშვილმა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში საქართველოს წარმომადგენლობის გააქტიურების აუცილებლობაზე ისაუბრა. ნოემბერში არის ლისაბონის სამიტი და მინის ლისაბონის სამიტის მოსამზადებელი პროცესი ამ ეტაპზე. ამ ხრივ პრიორიტეტები ბუნებრივი არჩება უცვლელი, ჩვენ გვექნება რამდენიმე შეხვედრა ლისაბონის სამიტამდე ნატო საქართველოს ფორმატში. ამბასადორიალი სამ დღეს გაგრძელდება. ხვალინდელ შეხვედრას საგარეო საქმეთა მინისტრის გრიგოლ ვაშაძის მიწვევით ეუთოს გენერალური მდივანი, პერინდე ბრიშამბო და ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ალექსანდრე სტუბიც დაესწრებიან. არის თუ არა ახალი კონსტიტუციის პროექტში პრეზიდენტის უფლება მოსილება შეზღუდული? კითხვა დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ანაკლიაში პრეზიდენტმა უმრავლესობასთან შეხვედრაზე პრეზიდენტის ინსტიტუტის სიძლიერის აუცილებლობაზე ისაუბრა. თავად პროექტის ავტორების განმარტებით ახალი კონსტიტუცია ქვეყნის მართვის შერეულ მოდელს გულისხმობს, სადაც პრეზიდენტი შესუსტებული უფლებების მიუხედავად მაინც ძლიერ ფიგურად რჩება. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე კი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტს ხელისუფლების შტოებზე ზემოქმედების ბერკეტები შენარჩუნებული აქვს. ითვალისწინებს, თუ არა პრეზიდენტი ისუფლებების შეზღუდვას ახალი კონსტიტუცია, ნახეთ ხათუნა ხვედელიძის სიუჟეტში. ერთი კვირის წინ საპარლამენტო უმრავლესობისთან შეხვედრაზე პრეზიდენტის გამოსვლის მერე ჩვენ გვეუბნებიან, რომ ამავე ტექსტის მიხედვით პრეზიდენტი არის ძლიერი. ახლა თუ შეუძლია ვინმე სამიხსნას, როგორ შეიძლება ერთი და იმავე ტექსტის საფუძველზე პრეზიდენტი თქვათ ერთი თვენახევრის განმავლობაში ყოფილიყო სუსტი და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გამხდარიყო ძლიერი. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე კონსტიტუციის პროექტში პრეზიდენტის უფლებების კიდევ ერთხელ დაზუსტებით მას შემდეგ დაინტერესდა, რაც უმრავლესობასთან შეხვედრაზე მიხელ სააკაშვილმა ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს უნდობლობა გამოუცხადა და ქვეყნის პრეზიდენტის ძლიერების აუცილებლობაზე ისაუბრა. საუბარია იმაზე, რომ მე კატეგორიულად არ ვიზიარებ ასევე ვენეციის კომისიის, რომელიც ზოგადად მოწოს ეს კონსტიტუციური მოდელი, იმ მოწოდებას, რომ პრეზიდენტის ხელისუფლება საქართველოს დავასუსტოთ და გაუტოვოთ იგი თქვათ იგივე ბევრი ევროპული ქვეყნის პრეზიდენტს, სადაც სუფთა მაგათ იტალიის პრეზიდენტს სუფთა სიმბოლური როლი აქვს მას, გერმანიის პრეზიდენტს, და უბრალოდ სასახლეში ავლაბარში იჯდეს და ხანდახან უცხოურ დელეგაციებს ჩამოართოს ხუთი წუთ ხელი. საქართველო არის ძალიან ძიმე გამოწვევის წინაშე ყოფ ქვეყანა და პრეზიდენტი უნდა იყოს ძლიერი. საქართველოს პრეზიდენტის მსგავსად ახალი კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტის ინსტიტუტის სიძლიერეზე პარლამენტის თავმჯდომარემაც ისაუბრა. დავით ბაქრაძე მეცნიერებათა აკადემიაში გამართულ შეხვედრაზე განაცხადა, რომ ავტორების გადაწყვეტილებით კონსტიტუციის ახალ პროექტში პირდაპირ არჩეული და ძლიერი პრეზიდენტი კვლავ შენარჩუნებულია. თვითონ კომისიამ თავის დროზე ჩათვალა მიზანშეწონილად, რომ საქართველოს პირობებისთვის შენარჩუნებულიყო პირდაპირ არჩეული და ძლიერი პრეზიდენტის ინსტიტუტი, ამას მეცვეთანხმებით. სწორედ პრეზიდენტის და პარლამენტის თავმჯდომარეს ამ განცხადებების შემდეგ გაჩნდა კითხვა, რეალურად აქვს თუ არა პრეზიდენტს შეზღუდული უფლებები კონსტიტუციის ახალი პროექტის მიხედვით. პროექტის ავტორი ახალი დემეტრაშვილი განმარტავს, რომ პრეზიდენტის შესუსტებული უფლებამოსილებების მიუხედავად ახალი პროექტითაც ძლიერ ფიგურად რჩება. დასუსტებული არის როგორც პოლიტიკური ფიგურა, როგორც ყოველდღიური საქმიანობის სუბიექტი. იგი აღარ წარმართავს პოლიტიკას, აღარ ახორციელებს პოლიტიკას. მისი ძირითადი ფუნქცია მაინც ალბათ არის, ეს არის არბიტრის ფუნქცია, ეს ერთი, მაგრამ მაღალი ლეგიტიმურობის. თუ არითმეტიკულად ვიანგარიშეთ, ესე იგი იმდენად დიდი უფლებამოსილებები ჰქონდა, რომ რაღაცე უფლებამოსილებების გადანაწილებით ის მაინც დარჩა ძლიერი. რეალური აღმასრულებელი უფლებები პრეზიდენტს არ აქვს, მაგრამ პრეზიდენტს აქვს ისეთი უფლებები, რომლითაც მას შეუძლია მკვეთრი დისონანსი შეიტანოს ხელისუფლების საქმიანობაში. აი მაგალითად, გააჭიანოროს მთავრობის შექმნის პროცესი, გააჭიანოროს მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების პროცესი. ვახტანგ ხმალაძე მიიჩნევს, რომ კონსტიტუციის ახალი პროექტის მიხედვით შეზღუდული უფლებების მიუხედავად პრეზიდენტს ხელისუფლების შტოებზე ზემოქმედების ბერკეტები მაინც რჩება. პრეზიდენტს აქვს ისეთი უფლებები ამ კონსტიტუციის მიხედვით, რომლითაც მას შეუძლია აურ დაურიოს საქმე. ანუ აქვს თუ არა საკმარისი ძალა პირს აკეთოს საქმე, განგააფუჭოს, აკეთოს საქმე. აი ესეთი კეთების შესაძლებლობა
წარმოდგენილი პროექტის ხედვის პრეზიდენტს არ აქვს, მაგრამ სამაგიეროდ მას დატოვებული აქვს საქმის გაფუჭების შესაძლებლობა. კონსტიტუციის ახალი პროექტი, რომელიც ავტორების მტკიცებით ქვეყნის მართვის შერეულ მოდელს გულისხმობს, ძალაში 2013 წლიდან შევა, თუმცა პარლამენტი მას 3 წლით ადრე საშემოდგომო სესიაზე დაამტკიცებს.